Erudit Orgis online intellectual or Olympiad, Shemot Gomisazonis, Kideverti Pinaligai Marta Geografiashi. Finalebs Grigol Robakizis Sakhalovis Universitetma Umaspinsla. Mas Shimonat Ileopa Meat, Metrmeteta Metormete Classis Mastavle Mamires. Monat Ileb Sakutari Shesatle Blobebisada Upirat Sobebis Gamovlenis Sabolo Shansimietat. Abiturin Tabistuis, Imatuis, Satis Tatogamus Tabistuis, and Zatabian Metrmeteta Metormete Classis Labistuis, and Sides and Dinarios. Special Olympiadas, that's much Chudzlia Tony, Bismichet with Gayaronismus Alaromalit Scholar Shuka and Assembly out. Tam Wimsadon Sadest Tatogamus Tabistus. Hali Sazoni, Ahal Sides and Dinarios, Ta Visual Organa Hlebas and Tachuendam, Italian Gargi Punxia, that's Nebismir Scholas, University of Machoris Company Satsky, as Lev Sasholebas, Sheamutson Sagutari Mosaulevi to Tanam Shonlevi, Tapukroprom, Mess Salian, Gargi Product, and Nebismir Dain Teresabuli Pirist. Ამ პროექტს სოციალური დატვირთვაც აქვს. ონლაინ ოლიმპიადაში მონაწილეობის მიღება ყველა მსურველისთვის უფასოა. გამარჯვების შემთხვევაში მონაწილეებს წინ ბევრი საინტერესო პრიზი ელით. გენერალური სპონსორის TBC ბანკისგან კლასის 3 საუკეთესო მოსწავლე სასწავლო ვაუჩერს მიიღებს, რომელთა გამოყენება ნებისმიერ სასწავლებელში შეეძლებათ. გეოგრაფიის ფინალის 3-3 გამარჯვებული კი გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტისგან დაჯილდოვდება. Ჩვენ უნივერსიტეტის შენობა არის ახალი, ეს არის თანამედროვე მოდერნიზებული შენობა, ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტებს შორის და აი ამ პროექტის ფარგლებში ეს პროექტი ტარდება უფროს კლასელებისათვის და ის კანდიდატები, რომლებიც გამოიმარჯვებენ პროექტში და აირჩევენ ჩვენ უნივერსიტეტს, მათზე გავრცელდება შესაბამისად ბენეფიტები. გამოცდა მღელვარების ფონზე ჩაიარა. საგულშემატკივრო ოთახში გამარჯვებულთა ვინაობები გაიყვა. გიორგი გრიგოლია ძული მოგვარეს. ეროდიტორჯის მიერ ორგანიზებული ონლაინ ოლიმპიადის მომდევნო ფინალი ისტორიაში გაიმართება.